ხავატნ ზაქარია როდის გაჩნდა ცეცხლი და სავარაუდო მიზეზი რა შეიძლება იყოს? Რამოდენიმე საათის უკან შეიძლება პრობლემიანობა შესაბამისად გამოძახებული იყო შესაბამისი სამსახურები. Საკმაოდ დროულად მოხდა ადგილზე მოსვლა, სხვათაშორის ჩაერთა ადგილობრივი მოსახლეობა, მე ყველას მომადგენელი და გადაუხადო. Ადგილზე იქნა შეტანილი და შესაბამისი მდგომარეობა. Პოლიციის შესაბამისი პოზიციები და დროულად იქნა ცეცხლი ლოკალიზებული. ამ მდგომარეობისათვის, ამ დროისათვის კერა ჩამქრალია და მიმდინარეობს საბოლოო დამუშავებითი სამუშაოები, რომ აღარ გადადგეს. Ah, ¿has sentido eso? ¿Has pasado por ahí? ¿Has hablado con alguien? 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 Arapes Argamuris Haut, Ralo, Shows Levelia, Clan, Sapitze, Lutfa, Insagamuris, Arapes.